650 წელს arabებმა ბიზანტიას, სირია, პალესტინა და ეგვიპტე წაართვეს. 711 წელს ჰებელ ალ-ტარიკმა გიბროლტარის სრუტე გადალახა და აფრიკიდან ესპანელში შევიდა. განადგურა ვესგოთური სამეფო და პيرينეის მთებამდე მთელი ესპანეთი დაიფხრო. სამხრეთ ოალსაზრისით არაბთა დამპყრობლური ომები ნამდვილი სასწაული იყო მაგრამ რაც ამასთან მოხდა ის უფრო დიდ სასწაულს წარმოადგენდა ველურ მომთაბარეთა ურდოები დაატყდნენ რა თავს უფრო მეტად განვითარებული ცივილიზაციის მქონე ქვეყნებს არამატორ ნატრილობრივ შეეთვისეს დამპყრობელი სახელმწიფოების სულიერ სიმდიდრე არამედ მად საფუძველზე საკუთარი თავისუფალი კულტურა აყვავეს. თქმულის ნათელი მაგალითია ომეიდების დინასტიის მომდენო აბასიდების დინასტიის ბაღდადის ხალიფები, هارუნ ალ-რაშიდი 786-89 წლები და ალ-মামუნი 813-833 წლები. هارუნ ალ-რაშიდის სასახლეში აზიზ იმდროს ყოლა დიდ მეცნიერს პოეტს ხატوارსა და ხელოვანს მოეყარა თავი თვითონ ხალიფა ნათიფი გემოვნების მქონე ღრმა და განათლებული ადამიანი გახლათ აზიაში هارუნ ალ-რაშიდი დიდი ცივილიზაციის მთავარი ინსპირატორი იყო ბაღდადის ხალიფის თავკაცობიტ აფრიკიდან ინდოეთამდე არაბულ სემიტურ სულში გამომშაებელი აღმისალურ შეხედულებებთან და იმაგინაციებთან შესაბამისობაში მოყვანილი არისტოტელეს ფილოსოფია ახალი ძალით გავრცელდა. მერვე საუკუნის შუა ხანში ჩამოყალიბებული კორდობის მაურიტანული დახვეწილი კულტურა არაბული ცივილიზაციის დასავლურ ფორპოსტად იქცა. ბაღდადისა და კორდობის კულტურულმა მიღწევებმა ბევრად გადააჭარბა იმ დროინდელი ევროპის ცივილიზაციას. ევროპელებს დაახლოებით 7 საუკუნე დაშერდათ წარმოქმნილი გარღვევა რომ დაეძლიათ. არაბებს საბუნების მეტყოლო მეცნიერებების მიმართ arachnoborevi midrekileba გააჩნდათ. განსაკუთრებით ისეთების, სადაც კომბინირების უნარებია საჭირო. პირველ ყოვლისა მათ ანტიკური კულტურის მემკვიდრეობა აინტერესებდათ, რომელიც მათემატიკას, მექანიკას, ასტრონომიას, გეოგრაფიას, მედიცინას, ქიმიას, ბოტანიკასა და ზოლოგიას მოიცავდა. აგნესულ დარგებში ისინი უდიდესი ინტერესით ითვისებდნენ ბერძნების მიღწევებს და შემდეგ დამოუკიდებლად ავითარებდნენ და სრულყოფდნენ მიღებულ ცოდნას. არაბული კულტურის ფენომენში რუდოლფ შტაინერი თავის ტვინის უნარების სულყოფის უდიდეს იმპულსებს ხედავდა რომელიც ბებერ კონტინენტზე ცხელი უდაბნოს შვილების საშუალებით შემოulitიგზით შევიდა ეს იმპულსი არაბული სამყაროდან ევროპაში რომ არ გავრცელებულიყო მაშინ სავარაუდოდ არც კოპერნიკი და არც კეპლერი არ გაჩნდებოდნენ Rudolf Steineri arabul fenomenes rasakurvelia islamtan ar aigyuebda. Igi am fenomenshi gatsilebit parto twalsazris goliskhmobda, vidre tvit mahmadianoba. Meore mkhrev musulmanuri religiis gatshena da gamarjoba tsin uzghoda arabezmis mecnerol kulturul impulss. არაბები, რომ არ შეგულიანებულიყვნენ ფანატიკური რწმენით, ისინი თავის ნახევარ კონზულზე იზოლაციაში დარჩებოდნენ. რელიგიური ფანატიზმით დაბრტეანულებმა араჩეულები სის Strafit განაგდეს ბედუინთა ჩეული სახე და ჭეშმარიტ დამყრობელ კულტურ რეგერებად გარდაიქმნენ. დახვეწილი არაბის საულების სამყარო სრულებით განსხვავებულია ყურანის სამყაროსგან. ერთ მხარეზია უმაღლესი დონის საბუნების მეტყოლო მეცნიერებათა მიღწევები. ოპტიკის დარგი, დედამიწის ზომათა გამოთვლა, განტოლებათა სწავლება, ხოლო მეორე მხარეს რემიტიული ყურანისეული სამართალი, რომელიც ურჩი ცოლების ცემასა და ქურთებისთვის კიდورების მოკვთას აწესებს. არაბო ისლამს ერთი განსაკუთრებული თვისება გააჩნია, როგორც რელიგია ის араჩოულებრივ ფხიზელ, განჯით და ფანტასტიკის ელემენტებს აერთიანებს. მახმედიანთა საპერი სპირიტი ქრისტიანული ევროპის ხალხებისთვის ელენურ ალექსანდრიაში აყვაებული ანტიკური მეცნიერებები სრულიად უინტერესო იყო შუასაუკუნეების ქრისტიანები ფოპხედველობის განსაზღული შეზღუდულობი ჭირ ოლობდნენ მაგრამ არაბებისგან გასხვეбит ისინი დედაmetsiskenki არა არამედ ზეგზნობადის სამყაროსკენ იყვნენ ორიენტირებულები. თუ ევროპაში ქრისტიანობის იმპულსმა უმთავრესად ადამის შთაომავთ და სამშვინელების აღზრდა ეთwirთა, არაბიზმმა ადამიანის გონზე იმოქმედა და უديدესი ინტელექტუალური ცოდნა შეძინა. შეეძლება ითქვას რომ მეშურდეს საუკუნიდან მე-12 საუკუნის ბოლომდე ევროპელთა სამშობელებში ამ ორ ნაკაცორის განუწყვეტელი გაცვლა მიმდინარეობდა. ევროპაში араبيზმის იმპულსთან, араბიზებულ ფილოსოფიასთან დაუნდობელი ბრძოლა მხოლოდ მე-13 საუკუნის დამდასთ დაიწყო. ქრისტიანობის მკაცრი დამცველები, מחმამდიანურ სულიერებასა და მასში არსებულ ყოველივე ინტელექტუალურს ევროპისტვის ერასად მიიჩნევდნენ ჯერ კიდევ ძველ ცივილიზაციაში გაბატონებული მოსაზრებების გავლენის ქვეშ მყოფი არაბი ფილოსოფოსები თამამად წარმოთქვამდნენ მე ვგრძნობ მე მინდა მაგრამ ასეთვე დამაჯერებლობით ვერ ამტკიცებდნენ რომ მე ვაზროვნებ ისინი თავისთვის ამបობდნენ აზრები თვარის ქვემო სფეროში იმყოფებიან. აზრები დედამიწიდან თვარემდე გავრცელებულ ეთერში არიან დაანებებლი. არაბი ფილოსოფოსებისთვის ჟანგბადის შესუნთქვა ასრთა ახმის თოლფასი დედამიწის შული ცხორების დასაწყისი გახლდათ. ისინი ამობდნენ აზრები არსებობს და ჩვენ მათ აღვიქვამთ. სუნთქვის შეცერება დამეწისეული ცხოვრების მსვლელობა, ხოლო ამოსუნთქვა სამყაროში აზრების დაბრუნება იყო. აფრიკის გავლით ესპანეთში შემოსული ამგვარი ფსופომხედველობა ევროპულ ცივილიზაციაში გავცელება გაბატონებისთვის იბზოდა. ბებერ კონტინენტზე ამის გაკეთებას აღნიშნული გზით მისული არაბი არისტოტელიკოსები ცდილობდნენ. ევროპის მოსახლეობა მთლიანობაში აღნიშнули ფსოფლ მხედველობის მესაღებად მზად არ იყო რადგანაც წინა ამ შემთხვევაში განჯიტი სამშენველიდან ცნობერ სამშენველზე გადასვლა და მისი სწორი განვითარება აღარ მოხდებოდა ამიტომაც როგორც უკვე ვთქვი მე-13 საუკუნის დასაწყისიდან ევროპაში араبيზებული ფილოსოფოსებისა და მატი მოცინააღმდეგების დაპირისპირება დაიწყო. წინდა წინ უნდა ითქვას, რომ ამ ორ ნაკად შორის ბრძოლა ევროპელ გასალულ ქრისტიანთა გამარჯვებით დამთავრდა. გამარჯვების ტრიუმფი ბენოცო გოცოლის მშვენიერ ნახაზია გამოსახული, სადაც დომინიკანელთა ორდენის საუკეთესო წარმომადგენლის თომა აკვინელის ფეხებთან დამარცხებული ავეროესია გართხმული თომა აკვინელი წმინდა თომა 1225-1274 წლები ანგელოს დოქტორად წოდებული შუა საუკუნეების ფილოსოფოსი თეოლოგი ortodoxul scolastikis sistematizatori tomismis damarshebeli 1323 წელს წმინდანათი ხინა შერაცხული, კათოლიკური ეკლესიის მიერ, 1567 წელს აღიარებულ იქნა ეკლესიის მეხუთე მამად. თომა აკვინელისა და დომინიკანელთა საპრინციპო თვალსაზრისით რომ გაემარჯვა, მაშინ ევროპული ცივილიზაციის ადამიანებში მე სუსტად განვითარდებოდა და განჯიტი სამშენველიდან, ცნობიერ სამშენელ ზე გადასვლა ვერ მოხდებოდა. უკტაევის იდეა სულ უფრო ბუნდოვანი შეიქმნებოდა და სიცოცხლის განმავლობაში ჯერ დედამიწასთან, ხოლო სიკვდილის შემდეგ საერთო ეთერულ ზღვაში, ხელწმული ადამიანი საკუთარ ინდივიდუალობას ეჩქვეშ დააყენებდა. ანუ სიцоცხლის განმალობაში ადამიანის მერ აღქმული აზრები სიქტლის შემდეგ დედამიწას გარშემორტყული მსოფლიო ეთერში მჩქეფარენ აკადემית იმოზრავებდა. დღევანდელი ადამიანი ზემოთ აღნიშნოს სერიოზულად ვერ აღიქვამს, მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ შუა საუკუნეებისა და თანამედროვე ადამიანის სამშნველები სრულიად განსხუებული კონსტიტუციისა გახლავთ დღევანდელ ცნობიერი სამშუნველის ეპოქაში ეთერული გარემოდან გონებრივად ემანსიპირებული თანამედროვე ადამიანი აზრებს ყოველგვარი შინაგანი დაძაბულობის გარეშე გამოთქვამს და نازრებს საკუთარი ინტელექტის მეშვეობით ქაღალზე ჩაიწერს შუა საუკუნეებში კი ამგვარი რამის გაკეთება ძალზე რთული იყო. მაშინ ევროპაში დომინიკანელებმა, გამოჩენილმა სკოლასტიკოსებმა დიდი ზალის ხმების შედეგად ადამიანის ინდივიდუალობაზე და დამოუკიდებელ აზროვნებაზე აქცენტირება პირველებმა გააკეთეს. თომა აკვინელის მიერ დამკვიდრებული ფილოსოფია ქრისტიანულ გამოცხადებასა და არისტოტელეს ლოგიკას ეფუძნება. მიਸੀਂ აზრეთ, სწორად გაგებული არისტოტელი არაბული სწავლებისათვის კი არა, მხოლოდ ქრისტიანობისთვის გამოდგება. თომა აკვინეიმმა ალექსანდრე დიდის მასშტაბის ფილოსოფია ქრისტიანობის სამსახურში ჩააყენა. სკოლასტიკაში იყო მთელობა 골ગોთის მისტერიის სულიერი იმპულსი ბერძნულ აზროვნებასთან. ბერძნულ დიალექტიკასთან შეხმულიყო. თომა აკვინელისა და მისი მიმდევრების წინაშე დიდი ამოცანა იდგა. მათ ევროპელებისთვის მკაფიო და გასაგებად უნდა განემარტათ არაბული ანტიქრისტიანული კონცეფციის შემოქმედი ინტელექტის ანუ გონის რაობის საკითხი. ევროპაში არისტოტელეს სწავლება არაბიზმის მიერ იქნა გავრცელებული. ხედვिती აჰმის მქონე უდაბნოს შვილებმა, სემეტურ არაბულ ინტელექტუალურ აბსტრაქტულ მარწუხებში მოაქცეს არისტოტელიზმი და ესწავლა იმ ეპოქის ქრისტიანულ شهედულებებზე დაფუძნებულ ინდივიდუალობის პრიმაც დაოპერისფერეს. خورხე ლუის ბორხესი, ჩოული ლაკონურობით sul ertizcina dadedit akhasiateps am moulenas tavis destino eskadinaushi aristotelesi kulti romlis naazrevi ts arabebma evropeleps shiasstavles savaraudot tviton kherianat vergaiges mas titkosda imioredren da, da dashipruli ustarevit khelakhla gadatserden kholme არაბიზებული არისტოტელიკოსების საწინააღმდეგოდ ანგელოს დოქტორის ფილოსოფია ოპერატესობას ქრისტიანულ სწავლებაზე დაფუძნებულ ინდივიდუალურ საწმის ანიჭებს რომელსაც საკუთარი თავის როგორც მე არსების განცდა ედოსაფუძunat ეს არისტოტელიზმის მოძღვრების ქრისტიаниზაციის ცдат უნდა ჩაითვალოს თომა აკვინელმა მთელი ყურადღება სამშენებლის მერ აზრის კონストრუირებაზე გადაიტანა, მაგრამ აზროვნებას ბოლომდე ვერ ენდო და ზეგზნობადი გამოცხადების აუცილებლობა დაうშვა. ამგვარად, თომამ და მისმა მიმდევრებმა იწოდენ რა იმ დროის ევროპული ცნობიერების ფაქტობრივ მდგომარეობა, განაცხადეს რომ კოსმოსური გონი უკვე ადამიანთა გამგებულობაში იმყოფებოდა, რომ ყოველ ადამიანს უკვე საკუთარი γονება გააჩნია და ღმერთის შემეცნებისთვის დამოუკიდებლად მოაზრონე ადამიანს გამოცხადება ესაჭიროება. ანუ აქცენტირება Erdrol-ად, სპირიტუალური ქრისტიანობის სასოციოც ხლო დაცვასა და ინტელექტუალიზმზე გადასვლის აუცილებლობაზე გაკეთდა თომა აკვინელისმა ევროპა ცნობიერი სამშვილების ეპოქისკენ გაახედა. არაბიზებული არისტოტელიკოსებისა და ავეროესის 1126-1198 წლებში თეოლოგიაში, მისტიკასა და ფილოსოფიაში ადამიანის მეს ევოლუციაზე და საკუთარი აზროვნების უარყოფაზე პირდაპირ მითითებაა გაკეთებული. იბნ ruzdistana khmad arsebobs khvtaebriv asrta ertis amqaro shemokmedi intellekti, romelis migmurs ekutnis. averoesistvis goni saqoveltaua, tsalkeuli adamianis goni, tsalkeuli adamianis azrobrevi tskhoreba пасиурия да როგორც sarketa jgupi aireklav sinatlis skhivs asove asrta samqaros skhtaebri prasubstancia saqoltalo goni epineba mraval adamias da rotsa sitsotskhlem tavrdeba igi universalur svletchi brundeba anu tsalkeuli adamiani goni saqoltalo gonis anarekls tsarmodgens და შესაძაც სამკეული ადამიანის გონი აღარ მოქმედებს, მაშინ არც არავითარი ინდივიდუალური გონი აღარ არსებობს. ავეროესი და არაბი ფილოსოფოსები კოსმოსურ გონს, კოსმოსურ ინტელეგენციას აღიარებდნენ. და მათ ეგონათ, რომ კოსმოსური ინტელეგენციის სუბსტანცია საყოველთაო გონი ისევ და ისევ сам qaroz shemokmedis gamgeblobashi igo ibn rushti ambobda rotsa adamyani kudeba mashi kholod misi samshunvelis substantsia igureba saerto sulierebashi adamyans aravitari pirovnuloba argaachnia mas araugs individualuroba маграм quella pere is rats tsalkeuul adamianshi samshunels sarmodgens aris mholot samqaros samshunelis anarekli rato tkva es avereusma imetom rom misi sitqobis arsi gondi shapuris sibznis ert eti aspektia ert eti shtoa romelits adamianema ზემოდან ჩამოსული გამოცხადების სახით უნდა მიიღონ და ეს გამოცხადება წმინდა არიმანულია